პირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ხატია ქვათაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან. საღამოშვიდობისა დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოვლენათა ეპიცენტრია. საღამოშვიდობისა ვაჯამებ საინფორმაციო დღეს. მიასვენეს თუ არა ლექსოლაშკარავას ხედარი ბინიდან ექსპერტიზის ბიუროში ერთი საათის დაგვიანებით. ჩვენ მოვიპოვეთ ვიდეოკამერების ჩანაწერები, რომლებიც მიზანმიმართულად გავრცელებულ ყალბცნობებს თავდაყირა აყენებს. არჩევნები არ გაყალბებულა. პარლამენტის საგამოძიებო კომისიამ დასკვნა გაასაჯაროვა. მესამე სექტორი და ოპოზიციის ნაწილი უხერხულ ვითარებაში აღმოჩნდა. მიამბოხე და მუშტი კრივის მოყვარული დეპუტატები დაჯარიმდებიან. სანქციები პარლამენტში ჩხუბისთვის აგვისტოში მომზადდება. საქართველოს 4 დაცულ ტერიტორიას იუნესკოს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭა. სპეცრეპორტაჟი ქრონიკის დასკვნით ნაწილში. დატბორილი გზები, წაღებული ხიდები და გარე სამყაროს მოწყვეტილი სოფლები საქართველოს რეგიონებს სტიქია უდევს. როგორ უნდა გადაურჩეს ქვეყანა ჩაკეტვას ნინო არღვლიანი მთავრობის სტრატეგიის და სპეციალისტების რეკომენდაციების შესახებ. ოპოზიცია არც არჩევნების შედეგების გამოძიებას ენდობა ლევან ფოჩხუა დასკვნას და შეფასებებს გაგვაცნობს. რას ამბობს მესამე სექტორი, რომელიც არჩევნების გაყალბებაზე საუბრობდა ლევან კვატაში ძემზადება პირდაპირ ეთერში. სითელი ბარათი და დისკვალიფიკაცია მუშტი კრივის მოყვარული დეპუტატებისთვის სოხობერიძე რამდენიმე წუთში შემოგვიერთება. COVID ინფიცირებულთა დღიური რაოდენობა 3000 გაცდა. ბოლო 24 საათში ვირუსი 3666 ადამიანს დაუდასტურდა. გამოჯამრთელდა 1325, 17 პაციენტი კი გარდაიცვალა. გავრცელების მასშტაბით პირველ ადგილზე ისევ თბილისია, შემდეგ მოდის აჭარა და იმერეთი. ყველაზე ნაკლები 31 შემთხვევა გამოვლინდა ქვემო სვანეთში. ძიმე პაციენტად განიხილება 996 ადამიანი. კარანტინშია 64, სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 5000-ზე მეტი ადამიანი. კლინიკურ სასტუმროში 1763 მოქალაქე იმყოფება, 18000-ზე მეტი კი სახლში მკურნალობს. გავრცელების შეჩერება შესაძლებელია მით უმეტეს ვაქცინის პირობებში. გასული წლის ზაფხულისგან ვითარება სწორედ ეს განასხვავებს და ოპტიმიზმის საფუძველსაც გვაძლევს. სწორედ მასობრივი იმუნიზაცია აგვარიდებს ეგრეთ წოდებულ ლოკდაუნს, რომელსაც საქართველო ვეღარ გაუძლებს. მთავრობა პანდემიის მართვის გზას ირჩევს. სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს ჭირდება ეკონომიკას, თუმცა ბიზნესმა უნდა დაიცვას დასაქმებულები და სამუშაო სივრცე. ნინო არღვლიანია პირდაპირ ეთერში. ადამიანები უნდა მუშაობდნენ, ოჯახებს ჭირდება ჩემოსავალი COVID-ისგან დაზარალებულმა, ეკონომიკამ კი აღდგენა უნდა დაიწყოს. ასეთია მთავრობის მთავარი არგუმენტები, რომელზე დაყრდნობით მთავრობა ამბობს, რომ ახალი ლოკდაუნი არ იქნება. მთავრობის წევრების განცხადებით ქვეყანა ახალ ჩაკეტვას და ახალ შეზღუდვებს ვეღარ გაუძლებს, სწორედ ამიტომ ამ ეტაპზე ეს საკითხი არ განიხილება. ბოლო 24 საათში ინფიცირებულია 3666 ადამიანი. საგანგაშო მდგომარეობას უწოდებენ ამ მდგომარეობას ეპიდემიოლოგები, რომლებიც ამბობენ, რომ ახლა ყველაფერი მოქალაქეების პასუხისმგებლობაზე გადის და სწორედ მოქალაქეებზია დამოკიდებული, როგორი ეპიდსიტუაცია იქნება ქვეყანაში. ეპიდემიოლოგები, მედიკოსები, ხელისუფლების წარმომადგენლები მოგვიწოდებენ, ვატაროთ პირბადე და ავიცრათ, ვინაიდან აცრა არის ერთადერთი საშუალება, რომლის გზითაც შესაძლებელია COVID-19 დავამარცხოთ. COVID სტატისტიკა ქვეყანაში ბოლო რამდენიმე დღეა საგანგაშო ციფრებს აჩვენებს. მთავრობა კი ვირუსთან ბრძოლას მკაცრი ლოკდაუნის გარეშე ცდილობს. საკოორდინაციო საბჭომ დღეს ქვეყნის მთავარ ეპიდემიოლოგებს მოუსმინა მათ ახალი რეკომენდაციები გასცეს. მედიკოსები ღია და დახურულ სივრცეში პირბადის ტარების მკაცრ მონიტორინგს ითხოვენ. დიდი თავშეყრების, ქორწილების, ქელეხების, კონცერტების სრულ აკრძალვაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ უნდა გამკაცრდეს კონტროლი საზღვრებზე, პარალელურად კი უნდა მობილიზდეს საწოლები COVID სასტუმროებში. ნომერ პირველი რეკომენდაცია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისგან კი ისევ უცვლელია: მასობრივი და აქტიური ვაქცინაცია. თუ ჩვენ სუ ყველა, მე თქვენ სუ ყველა შევასრულებთ იმ რეკომენდაციებს, ანუ არ წავალთ ქორწილში და არ ჩავატარებთ დიდ წვეულებას, არ აღნიშნავთ უნივერსიტეტის დამთავრების და სკოლის დამთავრების დიდ თავყრილობებს, თუ არ წავალთ და არ ვიქნებით მუსიკალურ ფესტივალებზე, სადაც 10000 ადამიანი იკრიბება კუსტბაზე, იქ ზემოთ იმაში რა ქვია ლისის ტბაზე და ასე და ასე შემდეგ, თუ ამას გავითავისებთ სუ ყველა, რომ ცეცხლს ვეთამაშებით დღეს, ხო, მაშინ არ გვექნება.
და წავალთ და ყველა იმის მაგერად რომ წავიდეთ დღეს კორწილში და სხვა სუფრაზე წავიდეთ და ავიცრათ. ჩრენო პეპელას ვარიანტია. ხო მე აქ ერთი წელი მესმოდა რატოა შეზღუდვებიო. ბიზნესის ნაწილს შემიძლია უთხრა ერთი რომ ეხლა აღარ დაჭირდება შეზღუდვა ის იქნება რომ ბიზნესი თუ არ დაიცავს თავის სამოქმედო ტერიტორიაზე არსებულ რეგულაციებს და არ აცრის თავის თანამშრომლებს ეს ბიზნესები ჩავარდება ცუდ მდგომარეობაში ის რაც არის დღეს დაწესებული რეგულაციები ისინი უნდა აღსრულდეს საკმარისი იქნება კაცრი შეზღუდვების რეკომენდაციას არც ეპიდემიოლოგები გასცემენ და ამის აუცილებლობას ვერც მთავრობის წევრები ხედავენ. ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ლოკდაუნი არ იქნება, რადგან ვირუს ქვეყანა ვაქცინაციით უნდა გაუმკლავდეს. ვენ ჩაკეტვას როგორც მოგავსენეთ არ გეგმავთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანებმა იმუშაონ, შემოსავალი შემოუვიდეთ ოჯახებს, ეკონომიკა განვითარდეს, ეკონომიკა გაჯანსაღდეს. განსხვავება წინა პერიოდთან არის ის, რომ ეხლა არის საკმარისი რაოდენობით ვაქცინები, სრულიად საკმარისი იმისთვის, რომ მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობამ ჩაიტაროს დროულად ვაქცინაცია და სწორედ ამ გზით გადავტეხოთ ჩვენ არსებული სიტუაცია და ასევე ბრძოლოთ კოვიდს და არა ჩაკეტვით. ჩაკეტვა ეს არის პრაქტიკულად ისეთი მიუღებელი ფორმა ეხლა. მნიშვნელოვანი არის რომ რა თქმა უნდა მოსახლეობამ გაითვალისწინოს და თვით ორგანიზებით და სოციალური პასუხისმგებლობით გაითვალისწინოს ყველა ის რეკომენდაცია რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადება და კონტროლის ცენტრი ერთობლივად იძლევა. კოვიდისგან დაზარალებულ ეკონომიკას რომ შეზღუდვების ნაცვლად ახალისება სჭირდება, ამაზე ანალიტიკოსები საუბრობენ. ექსპერტები ფიქრობენ, რომ წერტილოვანი შეზღუდვების საჭიროა ლოკდაუნი კი ქვეყნის ეკონომიკის მთავარ ძალას ბიზნეს კრიტიკულ ზღვარზე მიიყვანს. პირობითად თუ გაჩერდება ტურიზმი, რისკი შეექმნება პირობითად სამშენებლო ინდუსტრიას, გაყიდვების გარკვეული შემცირება მოსალოდნელი იქნება პირობითად ნავთობის ინდუსტრიაში, სიტყვაზე ამას შეიძლება მოყვეს ფინანსური შემოსავლების ნაკლებობა, რაც დაუშვათ გაართულებს ბანკთან ურთიერთობას და სესხების ვალდებულების გასტუმრებას ბანკის წინაშე, ასე რომ კომპლექსურია ეს ცალკე აღებულად. Ну, რა თქმა უნდა, ტურიზმი და ტურისტთან დაკავშირებული დარგები ყველაზე პირველი იქნება, მაგრამ არ შეიფარგლება მხოლოდ ამ დარგებით ლოკდაუნის შემთხვევაში ეკონომიკური სირთულეები, რომელიც ყველა დარგს მიადგება. თავრობა არის თუ მდგომარეობაში ერთი მხრივ უარესდება ეპიდემიოლოგიური ვითარება, მეორე მხრივ ასევე პრაქტიკულად გამორიცხული არის რაიმე სისტემური ჩაკეტვები, იმიტომ რომ ეკონომიკას მნიშვნელოვნად დააზარალებს, შესაბამისად გამოსავალი ერთია, სწრაფი ვაქცინაცია და ეპიდემიის მართვა. ლოკდაუნის გარაშე ცხოვრება ნიშნავს, რომ ვირუსის გავრცელების მასშტაბები თითოეულ მოქალაქეზე გადის. კოვიდის წინააღმდეგ მთავარი იარაღი კი მხოლოდ ვაქცინა და პირბადეა. 24 საათში 3666 ინფიცირებული ქვეყანას წელს პირველად ხავს. პანდემიის დამარცხების გზადღიურად 25000 ადამიანის აცრაზე გადის. ამ დროისათვის კი საქართველოში 418.318 ადამიანი აცრილი. ფაიზერის ვაქცინაზე რეგისტრაცია 170000-ზე მეტმა მოქალაქემ უკვე გაიარა. გამოიყენებენ თუ არა ამ ვაქცინას მოზარდებისათვის საქართველოს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გადაწყვეტილებას ელის. სპეციალისტების რჩევაა, რომ თუ ასაკი ან რაიმე განსაკუთრებული მდგომარეობა არ გვაქვს, ნუ დავუცდით რომელიმე კონკრეტულ ვაქცინას. ეფექტიანია ყველა, რასაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დასტური აქვს. საქართველოში კი მხოლოდ ასეთი ვაქცინებია ხელმისაწვდომი. ერთ დღეში აცრილი 13.884 მოქალაქე კოვიდ ვაქცინაციის ისტორიაში საქართველოს პირველი რეკორდია. სტატისტიკა მაჩვენა, რომ აცრილთა 55% ფაიზერის ვაქცინას ირჩევს. ყველაზე მაღალი აქტივობით კი დედაქალაქი გამოირჩევა თბილისში. დამატებით შემოტანილი დოზები რამდენიმე წუთში ათვისებულია. მეტიც მოქალაქეები თუ თბილისში ვერ რეგისტრირდებიან, ასაცრელად მიდიან რეგიონებშიც. მარა კი ჯერ კიდევ არის მათ შორის ფაიზერიც, რომელიც უკვე 2 წუთათვისაც რეკომენდირებულია. მოთხოვნილება თბილისში გაცილებით მეტია, ვიდრე მოწოდება, ამიტომ ინტენსიურად იზრდება რაოდენობა აცრებისა ამცრელი პუნქტებისა თბილისში. დღეს ზოგადად მთელს ქვეყანაში ცრის 167 დაწესებულება და დაახლოებით არის 404 არასრული ბრიგადა. აცრების 61% მოდის თბილისზე. საჭირო კიდევ დაახლოებით 30%-მდე მაინც ავიდეს, რომ დაეტყოს ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას. ვინც რას ელოდებოდა, ყველა ვაქცინა არის უკვე. ამიტომ ინდივიდუალური დაცვა, რომ თუ ადამიანს არ უნდა მძიმე წაუვიდეს დაავადება, ხო დღეს ეს შესაძლებელია.
ჯამში ფაიზერის ვაქცინის რიგში 178,000 მოქალაქეა რეგისტრირებული. პრემიერ-მინისტრის დავალებით მიმდინარე კვირას რეგიონებში მასობრივი იმუნიზაციის ცენტრები გაიხსნება. აცრა შესაძლებელი უნდა გახდეს ცოცხალი რიგითაც. ახალციხეში დღეს ვაქცინაციის პროცესზე ჩასულმა ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ცოცხალ რიგშიც პროცესი უსაფრთხო უნდა იყოს. ყველა დაწესებულება, რომელსაც დღესდღეობით მე და ჩემი მოადგილეები ვნახულობთ, მზად არიან იმისათვის, რომ მიიღონ პაციენტები და ასევე მზად არიან იმისათვის, რომ სწორად მართონ რიგი. თავდაცვის ძალების მეხუთე საარტილერიო ბრიგადისთვის ვაქცინაციის კაბინეტი გაიხსნა. უწყება ჯარისკაცებს ოჯახის წევრების აცრასაც თავასობს. გრძელდება სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლების ვაქცინაცია, მეზღვაურების იმუნიზაციის პროცესი. ფოთში დღეს ეკონომიკის მინისტრი დაესწრო. ეს ისფეროა, რომელიც უსაფრთხოდ ფუნქციონირებდა დღემდე, მიუხედავად კოვიდისა, ჩვენი პორტები არც ერთი წამი დააგაჩერებულა და ასეც უნდა გაგრძელდეს მომავალში და ვაქცინაცია არის ამისი უტყუარი გზა. მესაზღვრებს საშუალება აქვთ აისრან როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, სადაც მსახურობენ. ამ ლოკაციაზე სახმელეთო საზღვრის დაცვის დეპარტამენტის 60-ზე მეტი მესაზღვრე იწრება. აჭარაში ვაქცინა მედიკოსებმა კლინიკის გარეთ დღეს პირველად გააკეთეს. ბათუმის ორმოლში ამცრელთა ჯგუფები განთავსდა და სინოფარმისა და სინოვაკის ვაქცინით იმუნიზაცია დაიწყო. აჭარაში პროცესს ადმინისტრირებას უწევს 6 კლინიკის 19 ამცრელი ბრიგადა. ეს გახალთ მეტროსიტის სავაჭრო მოლი და მეორე გახალთ გუდვილის სავაჭრო მოლი, სადაც ისინი მოვლენ ჯავშნის გარეშე და ჩვეულებრივად პროტოკოლით გათვალისწინებული უსაფრთხოების ყველა წესის დაცვით ჩაიტარებენ ვაქცინაციას. ყველას მოუწოდებ, რომ გაიგეთ უკვე დროა. კი არა და გვიანია და აუცილებელია, რომ ანუ იგივე სიტუაცია არ მოხდეს, არ დავიკეტოთ. ჩვეულებრივ სამუშაო რეჟიმში ვიყოთ ყველანი. ფაიზერის, სინოფარმის, სინოვაკისა და ასტრაზენეკას ეს რაოდენობა საიძე ხელმისაწვდომი რჩება. უწყების რესურსი დღიურად 18,000 ადამიანის ასაცრელადაა საკმარისი. მათთვის, ვინც ვირუსი დაამარცხა, რჩება რეკომენდაცია, რომ გადატანიდან 31 დღეში აიცრან და თან 2 დოზით. ახლა კი პოლიტიკა არჩევნების გაყალბების ბრალდება, რაც ოპოზიციამ ნახევარწლიანი საბოტაჟის საბაბად გამოიყენა, კიდევ ერთხელ გაბათილდა. პარლამენტის საგამოძიებო კომისიამ შედეგები შეისწავლა, ტექნიკური ხარვეზები დაადგინა, მაგრამ ისეთ დარღვევებს ვერ მიაგნო, რაც 31 ოქტომბრის შედეგებს კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებდა. ეჭვის შედეგებში საქართველოს არცერთ პარტნიორს და საერთაშორისო ორგანიზაციას არ შეუტანია, თუმცა მართულმა გუნდმა გადაცდომები მაინც მოიკვლია. ოპოზიციას კი არ გამოუყენებია შანსი კონკრეტული არგუმენტებით ეცა და იმის გამყარება, რაშიც საზოგადოების დარწმუნება ცდილობდა. ოპოზიციის ამ რადიკალურ და მუდამ სკეპტიკოს ნაწილს არც საგამოძიებო კომისიის შეერა იმ არგუმენტით, რომ თავად არ მუშავიათ იქ, სადაც თვეების განმავლობაში ეპატიჟებოდნენ. არჩევნების შემსწავლელმა დროებითმა საგამოძიებო კომისიამ კი დაასკვნა, რომ საჭიროა საარჩევნო კოდექსში ცვლილებებიც, ასევე აუცილებელია საუბნო და საარჩევნო კომისიის წევრების კომპეტენციის ამაღლება. შესაბამისი რეკომენდაციები ცესკოს გაეგზავნა, პარლამენტი კი კანონმდებლობის გასწორებას იწყებს. ლევან ფოჩხუა გვერდება. 16 მასხდომამ ყველაზე პრობლემური 20 უბნის შედეგების გადათვლამ და კომისიების წევრებთან გასაუბრებამ, როგორც ჩანს, უყვალოდ არ ჩაიარა. მართლმა გუნდმა ოპოზიციას იმედები გაუცრუა. კომისიამ 100 გვერდიან დოკუმენტში დაასკვნა, რომ არჩევნები, რომლის ირგვლივ მითქმა-მოთქმა ამ დრომდე არ წყდება, არ გაყალბებულა. ახლა კომისია საკუთარი სამთვიანი მუშაობის შედეგებს ქართულიდან ინგლისურად თარგმნის და გაუგზავნის ყველას, ვისაც ამისი ინტერესი აქვს. ასეთი კი არა მხოლოდ საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიებია. დასკვნა გაიგზავნება ოფიციალურ ვაშინგტონში და ბრიუსელში. სამთვიანი მუშაობის კონკრეტული შედეგი და ფაქტი, რომელმაც ხელისუფლების მოლოდინი გაამართლა. არჩევნების შედეგების შემსწავლელი საგამოძიებო კომისიის დასკვნაში ჩაიწერა, რომ 31 ოქტომბრის არჩევნები არ გაყალბებულა. კომისიის წევრები აღიარებენ, რომ ხარვეზები მართლაც იყო, მაგრამ არა ისეთი, რომ მას საბოლოო სურათი შეეცვალა. კომისიამ ყველა მიმართულებით, რაზეც იყო ორკესტრირებული შეტევა ბრალდებების, წამოსული ძირითადად რადიკალური ოპოზიციის და მასთან დაკავშირებული განშტოებების მხრიდან ამ კითხვებს გასცა პასუხი და ყველაზე პრობლემური უბნების გადათვლით დადგინდა, რომ კონკრეტულ სიტუაციებში მართლაც რომ იყო გარკვეული ხასიათის ხარვეზები და გადაცდომები, თუმცა ამას ვერანაირი გავლენა ვერ ექნებოდა არჩევნების შედეგებზე. ოპოზიციაც არც ადრე ჰქონდა დოკუმენტები, მტკიცებულებები და მითუმეტეს დასკვნის შემთხვევაში ობიექტურ რეალობას თვას ვერ გაუსწორებდა და ამიტომ თქვა უარი მონაწილეობაზე. გამომდინარე აქედან ამ დასკვნით,
პრაქტიკულად პრევენციული ზომაც გაკეთდება იმისთვის, რომ სამომავლოდ ვერავინ შეძლოს ის, რომ საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში. მართველი გუნდისთვის კომისიის საბოლოო დასკვნა კიდევ ერთი არგუმენტია, რომლითაც ოპოზიციის ბრალდებები ბათილდება. არადა მართველი გუნდი ჯერ კიდევ ნახევარი წლის წინ იყო მზად, არჩევნები ხელახლა ჩაეტარებინა თუ არჩევნების საბოლოო შედეგებში თუნდაც 1%-იანი ცდობილება დაფიქსირდებოდა. პრაქტიკულად ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ 0,000-ი პროცენტი შეიძლება იყოს იმ ძირითად შემაჯამებელ ოქს შორის სხვაობა, რომელიც პრაქტიკულად ერთ-ერთში იმეორებს შედეგს. ოპოზიციის ერთი ნაწილი აღიარებს, რომ არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებული ხმამაღალი განცხადებები ემოციურ ნიადაგზე ჭეშმარიტება სულაც არ გამოხატავდა. დრომ და საკითხზე მუშაობამ შედეგი აჩვენა. ჩვენ ოპოზიციამ ვერ წარმოადგინეთ მტკიცებულებები, რომ მასშტაბურად იყო არჩევნები გაყალბებული. ამას დაემატა ისფედის ისტორია. საერთო ჯამში უნდა ვაღიაროთ, რომ როგორც გვეგონა თავიდან, იმ მასშტაბით არ გაყალბებული. მაგრამ ასე არ ფიქრობს ყველა. ოპოზიციის დიდი ნაწილი მაინც ძველ აზრზე რჩება, რომლის მიხედვით არჩევნების შედეგები ელექტორატის განწყობას არ გამოხატავს, ამიტომ პროცესი იყო არალეგიტიმური. ოპონენტები საგამოძიებო კომისიის შედეგებს ეჩქეშ აყენებენ და ამბობენ, რომ ერთპარტიული კომისია დასკვნას საკუთარ სურვილს არგებს. თუმცა იმაში, რომ კომისია მართლაც არ გამოირჩეოდა პარტიული მრავალფეროვნებით, საკუთარ ბრალეულობას ვერ ხედავენ. ჩვენ არ ვცნობთ ამ საგამოძიებო კომისიას, კომისიის შედეგებს მათ შორის. ჩვენ არ ვიცით, როგორ მუშაობს და საგამოძიებო კომისია, ამიტომ პრაქტიკულად იყო ერთპარტიული და რა თქმა უნდა, როდესაც ერთპარტიული იყო, აქ იმ შედეგებზე გავიდოდა ქართული ოცნება, რაც მას სურდა. კომისია არ იყო ობიექტური. მე ვეყნობი შეთავის ადრის სენატის შეფასებას, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ არჩევნები ჩატარდა ლეგიტიმურობის ზღვარზე. ეხლა გუშტელი კომისია ეს არის ქართული ოცნების შესწავლა საკუთარი თავის მოღვაწეობის. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ კამპანია, რომელიც ოპოზიციამ ააგო, მთლიანად სიცრუეს ეფუძნებოდა. კომისიამ კი მისი ლუსტრაცია მოახდინა. სიცრუეს სიყალბე იყო პივიტი, 8%-იანი ზედმეტობა, უამრავი ცხრა ბრალდება, დაგვიანებული გამოქვეყნება თითქოს არჩევნების შედეგების შემდეგ. ყველა ბრალდება იყო ტყუილზე აგებული და ეს დეტალურად შეისწავლა საგამოძიებო კომისიამ და დადებულია ეს დასკვნა. კეთილი ინებო და თითოეულ პუნქტთან დაკავშირებით გვითხრან, რა არის ამ დასკვნაში არასწორი. პარადოქსია, მაგრამ ფაქტია, რომ ოპოზიციას, რომელიც ამტკიცებდა, რომ არჩევნები გაყალბდა, მონაწილეობა არც კომისიის მუშაობაში, არც დასკვნის განხილვაში და მით უმეტეს არც საკითხის კენჩისყრაში არ მიუღია. გამონაკლისი მხოლოდ ევროპელი სოციალისტები იყვნენ. კომისიის საბოლოო დასკვნა გუშინ რიგარეშე სესიის პლენარულ სხდომაზე განიხილეს და დაამტკიცეს. მას მხარი 79-მა დეპუტატმა დაუჭირა. წინააღმდეგი კი მხოლოდ ერთი წავიდა. კომისიის დასკვნა რთულად მისაღებია მესამე სექტორის იმ ნაწილისთვის, რომელიც ოპოზიციას არჩევნების გაყალბების განცხადებებით უმაგრებდა, თუმცა როგორც მალევე გაირკვა გაყალბებული მონაცემებით, სამართლიანი არჩევნები, რომლის არასწორ ინფორმაციაზე დაყნობით ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა არეულობის ორგანიზება დაიწყო, დრო დაჭირდა, მაგრამ აღიარა, რომ შეეშალა. დღეს როგორი არასამთავრობოთა ამ ნაწილის პოზიცია, ლევან კვატაშიძე გვეტყვის. ჩვენ დაუკავშირდით იმ წამყვან ორგანიზაციებს, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართული 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების მონიტორინგის პროცესში. ნაწილმა კომენტარზე უარი თქვა, თუმცა ვინც დაგვთანხმდა, თხოვეთ შეფასებინათ საგამოძიებო კომისიის დასკვნა, უშუალოდ რამდენად იზიარებენ ჩანაწერის იმ ნაწილს, რომელიც ამბობს, რომ არჩევნებზე არ გამოვლენილა ისეთი ხარვეზი, რაც გავლენას მოახდენ და საბოლოო შედეგზე, და მეორე ასევე გაგვეგო ზოგადად, რა შეიცვალა მათთვის ამ დასკვნის შემდეგ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბევრი არაფერიც ამ ორგანიზაციების წარმომადგენლებს ეჭვიეპარებათ კომისიის საქმიანობის ობიექტურობაში და სვამენ კითხვებს. კითხვები აქვს მათ შორის სამართლიან არჩევნებსაც, რომელმაც თავის დროზე შეცდომა დაუშვა და ხარვეზი მხოლოდ 40 დღის შემდეგ გამოავლინა. დასკვნა, რომელიც ეყრდნობა მხოლოდ შეკითხვების დასკვნას საარჩევნო ადმინისტრაციასთან და 20 უბნის შედეგების გადათვლას, რა თქმა უნდა, საფუძველს მოკლებულია და ვერ ექნება ის სანდოობა. საგამოძიებო კომისიის დასკვნის მიუხედავად 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების სანდოობას ისევ ეჭქვეშ აყენებს სამართლიანი არჩევნები. არასამთავრობო ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ მიუხედავად მათ მიერ დაშვებული შეცდომის აღიარებისა, ეს არ ცვლის რეალობას, რომ 31 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით კითხვები აღარ არსებობს. დასკვნის გაკეთება, რომ პრობლემები არ იყო, ფიქრობ, რომ არ არის დასაბუთებული, იმიტომ რომ იყო პრობლემები, არსებობდა კითხვები და კითხვებს არ გაეცა პასუხი მაშინ, როდესაც უნდა გაცემულიყო. ახლა ვფიქრობთ, კომისიის ეს დასკვნა არის დაგვიანებული.
დასკვნის მიმართ უნდობლობა აქვს საიას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე სვამს კითხვებს, რომელიც წინა საარჩევნო პერიოდს და არჩევნების დღეს ეხება. ამასთან ნიკა სიმონიშვილი ორგანიზაციის მიერ შემაჯამებელ ოქმებში გამოვლენილ ხარვეზებზე მიანიშნებს და აცხადებს, რომ უპასუხოდ დარჩენილი კითხვებიდან გამომდინარე დასკვნა რელევანტური ვერ იქნება. გადათვლა, რომელიც საჭირო იყო მეტობებთან მიმართებით, თავის დროზე მომხდარიყო და ცესკოს, რომ ეს თავის დროზე გაეკეთებინა, კითხვები ნაკლებად იარსებებდა და ამ ყველაფერს ის პროცესები არ მოყვებოდა, რაც მოყვა. ცესკო ამარჩევნებზე არაერთი ბრალდების ადრესატი გახდა. ყველაფერი კი იმით დაიწყო, რომ 31 ოქტომბერს ცესკოს და სამართლიანი არჩევნების დათვლილი მონაცემები ერთმანეთს არ დაემთხვა, რამაც არჩევნების შემდეგ ქვეყანაში პოლიტიკური ვითარება შეცვალა. 40 დღის განმავლობაში ოპოზიცია ცესკოს არჩევნების გაყალბებაში ადანაშაულებდა და ერთ-ერთ მთავარ მტკიცებულებად სწორედ ისფედის გამოქვეყნებული მონაცემები მოჰყავდა. ვთვლით, რომ ეს არ იყო არჩევნები, ამიტომ და არ ვცნობთ ამ არჩევნებს, არ ვცნობთ არც უფლებამოსილებას. ჩვენ არ ვცნობთ ამ გაყალბებული, ტოტალურად გაყალბებული არჩევნების შედეგებს. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ არჩევნების შედეგები არალეგიტიმურად იყოს ცნობილი. ოპოზიციის განცხადებებს ამყარებდა სამართლიანი არჩევნების დასკვნა, რომ მათი ხმების დათვლის პარალელური შედეგები მნიშვნელოვნად განსხვავდებოდა ცესკოს მონაცემებისგან. ამავდროულად განმარტებები კეთდებოდა მართველ გუნდში. ქართული ოცნება სამართლიანი არჩევნებისგან ცდომილების მიზეზის ახსნას ითხოვდა. სამართლიანი არჩევნები კი არასაჯაროებდა იმუბნების ჩამონათვალს, სადაც პარალელური დათვლა ჩატარდა. 2%-იანი სხვაობა პარალელურ დათვლაში არის ჩვენი აზრით ძალიან ბევრი. ამიტომ მოუწოდებთ ისეთს, მოგვაწოდონ ინფორმაცია, რომელი უბნების პარალელური დათვლის შედეგად მიიღეს ის ციფრი, ის რიცხვი, რაც მათ გამოაქვეყნეს. ალბათობა იმის, რომ ბათილი ბიულეტენები იქნებოდა მითვლილი, იყო დიდი და მათემატიკურად ეს რო გამოიანგარიშეთ მართლაც და დაждდა ეს შედეგი, თუკი ბათილ ბიულეტენებს გამოაკლებდით საერთო ჯამს, ეს პროცენტულობა პირდაპირ ემთხვეოდა ცესკოს მონაცემებს. ამ პოლიტიკური განცხადებებიდან ზუსტად 40 დღის შემდეგ ისფედმა ახალი რეალობა შექმნა. ორგანიზაციამ აღიარა, რომ ხმის დათვლის პროცესში შეცდომა დაუშვა. სკანდალს მაშინ ორგანიზაციის დირექტორის სახლში წასვლა მოჰყვა. პროგრამაში იყო მცირედი ხარვეზი დაშვებული, კერძოდ ბათილი ბიულეტენები იქნა დათვლის საარჩევნო სუბიექტების ხმებთან ერთად. მალევე გაირკვა, რომ გასწორებული ხარვეზი ცესკოს და ისფედის მონაცემები თითქმის იდენტური იყო. ახლა იმედის ფაქტორის შესახებ მოვისმინოთ, რა იქნება დღეს გადაცემის თემა. მაგდა ანიკაშვილია პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა. დღეს განსაკუთრებული ეთერი გვაქვს. იმედის ფაქტორის მაყურებელი ნახავს საგამოძიებო ფილმს არჩევნები 2020-ის და მისი გაყალბებულად წარმოჩენის მცდელობის შესახებ. დადასტურებული პასუხები ყველა კითხვასა და ბრალდებაზე, რომელთაც ოპოზიცია მრავალი თვის განმავლობაში სპეკულირებდა. კენჭისყრა ბიულეტენები, საჩივრები და პარალელური დათვლა. ჩვენ შემოგთავაზებთ საარჩევნო პროცესის დეტალურ ანალიზს, რომელიც რადიკალურ ოპოზიციას ქვეყნის დესტაბილიზაციის მცდელობაში ამხელს და რომელიც ადასტურებს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა. ცხადია, გვერდს ვერ აუვლით პარლამენტის საგამოძიებო კომისიის მუშაობის შედეგებს და დასკვნის განხილვას ოპოზიციის გარეშე. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმრები იქნებიან ირაკლი კობახიძე და შალვა პაპუაშვილი. გავიგებთ, რას შეცვლის მათი აზრით საგამოძიებო კომისიის დასკვნა მომავალ საარჩევნო პროცესში. ასე რომ დაგველოდეთ, იმედის ფაქტორი ზუსტად 23 საათზე იწყება. წარმატებები იმედის ფაქტორს. ჩხუბი მუშტიკრივი ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა სამწუხაროდ ეს ქართული პარლამენტარიზმის უახლესი ისტორიის განუყოფელ ნაწილად იქცა. ამ მიმართულებით ბოლო პერიოდში განსაკუთრებით სააკაშვილის მოქმედი თუ ყოფილი თანამოაზრეები გამოირჩევიან. ვიდეო არქივი ამის დამადასტურებელ არაერთ კადრს ინახავს. თუმცა რადიკალების ქუჩის პოლიტიკას სხდომათა დარბაში შესაძლოა წერტილი მათივე კოლეგების ინიციატივამ დაუსვას. წითელი ბარათი და დისკვალიფიკაცია მუშტიკრივის მოყვარული დეპუტატებისთვის სოფობერიძე გვეტყვის უფრო მეტს პირდაპირ ეთერში. ინიციატივის ავტორი ლელოდან ბადრი ჯაფარიძეა, რომელსაც მიაჩნია, რომ იმ კანონმდებლის ადგილი, რომელმაც შეძლება ხელი აღმართოს კოლეგაზე, პარლამენტის ხდომათა დარბაზში არ არის. ეს წინადადება ბადრი ჯაფარიძემ ბიუროს ხდომაზე დააყენა და შეიძლება ითქვას, რომ მაშინვე მოიპოვა პირველი კანონმდებლის მხარდაჭერაც. კახა კუჭავამ თქვა, რომ მზად არის იმუშაოს ოპოზიციასთან ერთად შესაბამის ნორმებზე. დამატებით, დღეს მართველი პარტიის მხრიდან ითქვა, რომ მეათე მოწვევის პარლამენტში ოპოზიციური პარტია ის ნაწილის ქცევა ქვეყნის იმიჯს აზიანებს და რომ აუცილებელია ოპოზიციურმა პარტიებმა საკუთარ პარტიულ ეთიკურ ნორმებს გადახედონ. ვინ დაარტი ხელი შენი დედამ***ს?
ყველა ეს სცენა მეათე მოწვევის პარლამენტის ბოლო პერიოდის ცხოვრებას ასახავს. ყველა მას შემდეგ, რაც საკანონმდებლო ორგანოში ნაციონალური მოძრაობა შევიდა. კადრები, რომელსაც ახლა უყურებთ, შესაძლოა უნიკალურ არქივად იქცეს. პლენარული სხდომათა დარბაზის ბრძოლის ველად გამოყენებამ, როგორც ჩანს, თავად ოპოზიცია შეაწუხა. ამიტომაც ლელოს ინიციატივაა, რომ კოლეგების ფიზიკური შეურაცხყოფა დასჯადი გახდეს. თუ ინიციატივა ოფიციალურ სახეს მიიღებს, ურჩდეპუტატებს შესაძლოა სხდომათა დარბაზი დიდი ხნით დაატოვებინენ. მუშტიკრივი გაემართა თავს და ესხნ ოპოზიციონერს რამდენიმე წარმომადგენელი ქართული ოცნების. იყო კიდევ სხვა შემთხვევები, როდესაც იყო შეურაცხყოფა ერთმანეთის. მე ფიქრობ, რომ ამით პარლამენტი აძლევს ძალიან სრულ მაგალითს საზოგადოებას. მე ფიქრობ, ის ადამიანი, რომლებიც ხელს აღმართავენ თავენ კოლეგაზე, ისინი აღარ უნდა იქნენ დაშვებული დარბაზში. დეპუტატებისთვის სანქციების დაწესება არასერიოზულად მიაჩნია ალეკო ელისაშვილს. მოქალაქეების ლიდერი გამოსავალს ზეპირ შეთანხმებაში ხედავს, ოღონდეს იმ შემთხვევაში, თუ პირობას ყველა მხარე დაიცავს. პარლამენტი რომ ძალადობის ადგილი არ უნდა იყოს, ამას ამბობენ ნაციონალურ მოძრაობაშიც. ბიუროს ხდომაზე მე მომისმენია ჩემი მისამართი ჩაურაცხყოფელი მამაღალი განცხადებები და ძალიან კარგად ჩანს თქვენს კადრებშიც, მათ შორის ეს. ამიტომ მართალი ბრძანდება, ბატონი ბადრი, არ უნდა იყოს პარლამენტი ის ადგილი, სადაც დეპუტატები ერთმანეთზე ძალადობენ და განსაკუთრებით ქალებზე ძალადობენ, კაცი დეპუტატები. მთელი ქვეყანა გვიყურებს და ელის ჩვენგან, რაღაცას გავაკეთებთ, რომ ეს ქვეყანა რაღაცა ადამიანური ქვეყანა გახდეს. ამ დროს ზოგი მაგიდაზე ხდება, ზოგი რავი სალტოებს აკეთებს, ზოგი ამოიჭრის ქალ იმერს დეპუტატებს და მიათრევს აკეთი. ამაზე უნდა შევთანხმდეთ, უნდა შევთანხმდეთ ყველა, რომ ეს არ ვქნათ. მიუხედავად იმისა, რომ დეპუტატთა ეთიკის საბჭო პარლამენტში ისედაც მუშაობს, ქართული ოცნება მზად არის საერთო სურათის გაჯანსაღებისთვის დამატებით იმსჯელოს. მართველი პარტია ამბობს, რომ საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები ქვეყნის იმიჯს არ უნდა აზიანებდეს. ზოგადად ჩვენ ვხედავთ იმ საჭიროებას, რომ საქართველოს პარლამენტში პოლიტიკური პროცესები წარიმართოს ჯანსაღად და ქვეყანას არ მოეჭრას თავი. როდესაც ყოველ ჯერზე პოლიტიკოსები იჭრებიან პარლამენტის სპიკერის ტრიბუნასთან, ფეხშველები ადიან პარლამენტის მერხებზე და ასე შემდეგ. ეს ხო ქვეყანას ჭრის თავს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რაღაცებზე ფიქრი არის საჭირო, რაც სურათს პარლამენტში გამომჯობესებს. იმშელოთ ამაზე და რა თქმა უნდა მიიღოთ გადაწყვეტები. როდესაც ნაციონალური მოძრაობა ფიქრობს და ცდილობს, რომ ქუჩაში არ შემდგარი რევანში ეხლა გადმოიტანოს პარლამენტში და პარლამენტის დარბაზე გამოიყენოს, ასე ვთქვათ, ქუჩის რევანშის გაგრძელებად, ეს ავტომატურად იწვევს სწორედ იმ სურათის დახატვას, რაც ჩვენ რამოდენიმეჯერ ვნახეთ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ პოლიტიკურმა პარტიებმა თავის ქცევის კოდექსი დახვეწონ. ლელოს ინიციატივას პირველი კანონმდებლის მხარდაჭერაც აქვს. კახა კუჭავა მომხრია, რომ ძალადობის აღკვეთასთან დაკავშირებული ინიციატივა არა მხოლოდ დეპუტატებზე, არამედ მანდატურებზეც გავრცელდეს. ძალადობასთან დაკავშირებით, ნებისმიერი ფორმით და სანქციებთან დაკავშირებით, ერთად შეგვიძლია ვიმსჯელოთ და არა მგონია ვინმე იყოს წინააღმდეგი ერთხელ და საბოლოოდ, რომ აღიკვეთოს ასიო დარბაზში ძალადობები, მათ შორის გულისხმობ მანდატურების წინააღმდეგ ძალადობები, რომელზეც წარმოუდგენელი კადრები ვნახეთ დეპუტატები, როგორ ექცევიან მანდატურებს. ყველაფერი ამაზე შეგვიძლია ერთად მივიღოთ სანქციები. ახალ ინიციატივაზე მუშაობას დეპუტატები სავარაუდოდ მომავალ თვეს დაუთმობენ, იმისთვის რომ საშემოდგომო სესიიდან ახალი წესებით იმუშაონ. ახალი მორიგი ფეიკ ამბავი, რომელსაც ფაქტები აბათილებს, მიასვენეს თუ არა ლექსო ლაშქარავას ცხედარი ბინიდან ექსპერტიზის ბიუროში ერთი საათის დაგვიანებით. ქრონიკამ ქალაქში დამონტაჟებული კერძო ობიექტების გარე კამერების ჩანაწერები მოიპოვა, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ მთავარი არხის მიერ გავრცელებული ცნობა ყალბია. განმარტება ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროშიც გაკეთდა, სადაც პირდაპირ თქვეს, რომ ეს სიცრუეა. 11 ივლისი დღის 11 საათი. ლექსო ლაშქარავას ცხედარი შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცავტომობილმა ექსპერტიზაზე მისი სახლის ეზოდან გადაასვენა. ჩიქოვანის ქუჩაზე მდებარე კერძო ობიექტებზე დამონტაჟებულ სათვალთვალო კამერებზე გამოსახულ დროსა და რეალურ დროს შორის რამდენიმე წუთიანი სხვაობაა, თუმცა ეს საერთო სურათს არ ცვლის. ავტომობილი ჩიქოვანის და კოსტავას ქუჩებს რამდენიმე წუთში გაივლის. 11 საათსა და 4 წუთზე კი მას ლაგუნა ვერეს მიმდებარე ბენზინგასამართი სადგურის სათვალთვალო კამერა აფიქსირებს. პანდუზზე გადასვლის შემდეგ ავტომობილი სანაპიროს გზას მიუყვება. აღმაშენებლის ხეივანზე, საიდანაც ექსპერტიზის ბიურომდე 2 წუთი სავალი რჩება, 12-18 წუთამდე პოლიციის მიკროავტობუსი საერთოდ არ გაუვლია და ის 10 წუთის შემდეგ გამოჩნდა.
თავარი არხის რეპორტაჟში ნათქვამია, რომ პოლიციის მიკროავტობუსი აღმაშენებლის ხეივანში 11 საათსა და 30 წუთზე ჩნდება. ჩვენს მიერ მოპოვებული ჩანაწერებიდან კი დგინდება, რომ რეალურად ავტომობილს, რომელშიც ლექსოლაშქარავას ცხედარი ესვენა, ეს გზა საერთოდ არ გაულია. 11 საათი და 6 წუთი მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე განთავსებული კამერა ავტომობილს აფიქსირებს. მომდევნო კადრებიდან ირკვევა, რომ ძღოლმა მარშალ გელოვანისა და აღმაშენებლის ხეივნით გასვლას სანაპიროს გზა არჩია, რადგან მიკროავტობუსი ბელიაშვილის ქუჩაზე მდებარე ორი სათვალთვალო კამერის ჩანაწერში ჩნდება. 11 საათი და 10 წუთი ავტომობილი ბელიაშვილიდან ბოხუას ქუჩაზე შედის. მის გადაადგილებას პროზექტურასთან 500 მეტრში მდებარე ბენზინგასამართ სადგურზე დამონტაჟებული კამერა აღბეჭდავს. უკანასკნელად ჩვენს მიერ მოპოვებულ ჩანაწერებში მიკროავტობუსი 11 საათსა და 11 წუთზე ფიქსირდება. ავტომობილი სამხარაულის ექსპერტიზის გვერდით კლინიკა ლიდერ მედისთან გაივლის. ქრონიკის მიერ მოპოვებული ჩანაწერები თანხვედრაშია ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს წარმომადგენლის მონაკვეთთან. გარდაცვლილი ლექსო ლაშქარავას ცხედარი შემოვიდა 2021 წლის 11 ივლისს 11 საათსა და 18 წუთზე ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში. იმის გათვალისწინებით, რომ კვირას ქალაქში განტვირთული მოძრაობაა, სპეციალიზირებულ ავტომობილს ჩიქოვანიდან ექსპერტიზის ბიურომდე მისასვლელად დაახლოებით 13 წუთი დასჭირდა. რამდენიმე წუთში კი ლაშქარავას ცხედრის ბიუროში გადასვენება ოფიციალური დოკუმენტაციით გაფორმდა. რჩება კითხვა, რატომ დააფიქსირეს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიკროავტობუსი 12 საათსა და 10 წუთზე ტელეკამერებმა ისევ სამხარაულის ბიუროსთან. იმავე დღეს 11 ივლისს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის გლდანი ნაძალადევის მთავარი სამართველოს მიერ შემოყვანილი იქნა ცხედარი, რომლის რეგისტრაციის დროც გახლავთ 12 საათი და 33 წუთი. ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ორივე ცხედარი შემოყვანილი იქნა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალიზებული ავტომანქანით, რაც დადასტურებულია როგორც კამერის ჩანაწერებით, ასევე შესაბამისი ოქმით. რატომ არ წავიდა მიკროავტობუსი პროზექტურიდან პირდაპირ შეშელიძის მიმართულებით? ამ კითხვით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეთ. უწყებაში გვითხრეს, რომ ცხედრის გადასვენების შემდეგ ავტომობილი ექსპერტიზის ბიუროდან ბრუნდება თბილისის პოლიციის დეპარტამენტისკენ, რა დროსაც მიიღო ახალი შეტყობინება და მძღოლმა სვლა ავჭალის მიმართულებით განაგრძო. ეს სხვა თემების შესახებ ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ. კაპლავ პირდაპირ ეთერში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტი ხვალ დასრულდება. მანამდე კი რიგ დემსი აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს შეხვდა. საქართველოში პოლიტიკური პოლარიზაციის დონე უნდა შემცირდეს, როცა უმრავლესობა არ ეთანხმება ოპოზიციას და პირიქით ამას დემოკრატია ჰქვია, ასეთია მისი გზავნილები. ევროსაბჭოს სადამკვირვებლო მისია თვითმმართველობის მნიშვნელოვან არჩევნებზე შარლ მიშელის დოკუმენტის იმპლემენტაცია და საქართველოს ევროპული გზა. რიგ დემსის ოფიციალური ვიზიტის შესახებ მაგაბულაძე მოგვიყვება უფრო მეტს. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ დატვირთული დღესასრიგი ჰქონდა მან. სულ ცოტა ხნის წინ დაასრულა შეხვედრები მთავრობის მეთაურთან და ქვეყნის პირველ დიპლომატთან. ირაკლი ღარიბაშვილმა ევროპელ სტუმართან ისაუბრა საქართველოს დემოკრატიულ განვითარებაზე ქვეყანაში და რეგიონში მიმდინარე პროცესებზე, მათ შორის საუბარი შეეხო პრემიერის მედიაციას, რომლის შედეგადაც სომხეთის 15 მოქალაქე გათავისუფლდა. თავის მხრივ ასამბლეის პრეზიდენტსაც ჰქონდა კონკრეტული გზავნილები, რომელიც საქართველოს ევროპულ მომავალს ეხებოდა. შევეხეთ უამრავ საკითხს. მთავარი საკითხი, რომელიც ევროსაბჭოს და საპარლამენტო ასამბლეას აინტერესებს, არის ის, რომ საქართველო დარჩეს და უფრო და უფრო შორს წავიდეს პანევროპული და ევროპული საზოგადოებისკენ მიმავალ გზაზე. საქართველო ნამდვილად დიდ პროგრესს განიცდის. ცხადია, განვიხილეთ უამრავი საკითხი: ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული სიტუაცია, გვაქვს საქართველოს პრემიერის ინიციატივა აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის მედიაციის შესახებ, ტრიოს ფორმატი მოლდოვასთან და უკრაინასთან, და ბოლოს მინდა განსაკუთრებულ დაუღნიშნო საქართველოს თავმჯდომარეობა, რაც გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმატება, რომელსაც ჩვენ მივაღწიეთ ევროპის საბჭოში. მანამდე კი რიგ დემსის შეხვედრების მთავარი ლოკაცია ქვეყნის საკანონმდებლო ორგანო იყო, სადაც ის შეხვდა პარლამენტის თავმჯდომარეს, უმრავლესობას და ოპოზიციის წევრებს. შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკური გზავნილები სტრასბურგიდან ჩამოსულმა სტუმარმა სწორედ პარლამენტიდან გააკეთა და თქვა, რომ აუცილებელია ქვეყანაში პირველ რიგში დასრულდეს პოლარიზაცია. მეტი იფიქრონ პარტიებმა ხალხის ინტერესებზე და ნაკლებად პარტიულზე, და მთავარი მოწოდება შეეხებოდა შარლ მიშელის დოკუმენტით გათვალისწინებული
ხელშეკრულებული ვალდებულებების აღსრულებას, პოლიტიკური თამაშების დასრულებას, რიგდეიმსმა მოუწოდა ოპოზიციას, რომ შეუდგნენ რეალურად საქმეს და ხელი მოაწერონ დოკუმენტს. Და ასევე დღეს მოუსმინეთ, რომ მეტი რეფორმა და საქართველოს მიერ არჩეულ სწორგზაზე სიარულის გაგრძელება იქნება წინაპირობა იმისა, რომ საქართველო გახდეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ჩემი პირადი გზავნილი ასეთია, შეუძლია თუ არა პოლიტიკოს აკეთონ საქმე და ისაუბრონ პოლიტიკაზე ისე, რომ ამას პირადული სახე არ მისცენ. ეცადეთ დაწიოთ პოლარიზების დონე, ეცადეთ იმუშაოთ ისეთ საქმეზე, რაც ეხება ხალხს. ჩვენი ევროპის საბჭოსა და საპარლამენტო ასამბლეის საქმეა, რომ ვიმუშაოთ ადამიანის უფლებებზე, ფუნდამენტურ თავისუფლებაზე, გამოხატვისა და პრესის თავისუფლებაზე, კანონის უზენაესობასა და დემოკრატიაზე. მე მომწონს შარლ მიშელის შუამავლობით მიღწეული შეთანხმება. იმედი მაქვს, რომ ყველა არსებით ერთად მაინც შეთანხმდება ამაზე. მნიშვნელოვანი იქნება ასეთი ფართო შეთანხმება განხორციელდეს პრაქტიკაში, ზედმეტი პირობების გარეშე. განახორციელეთ იგი პრაქტიკაში და შეწყვიდეთ თამაშები. ფიქდემსი, როგორც გითხარით, შეხვდა უმრავლესობის წევრებს. ამ შეხვედრაზე არაერთი საკითხი იქნა განხილული, მათ შორის ქვეყნის მთავარი გამოწვევა, ოკუპანტი ქვეყნის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე განხორციელებული ქმედებები. მმართველმა პარტიამ დეტალურად მიაწოდა ინფორმაცია ასამბლეის პრეზიდენტს მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზეც, მოახლოებულ არჩევნებზე და 5 ივლისს განვითარებულ მოვლენებზე. თავის მხრივ ევროპელ სტუმართან სათქმელი ჰქონდა ოპოზიციასაც, მათ შორის იმ ოპოზიციონერ დეპუტატებსაც, რომლებსაც კიდევ ერთხელ მოუწიათ აეხსნათ რიგდეიმსისთვის არაერთი მოწოდების მიუხედავად, რატომ არ უერთდებიან შარლ მიშელის დოკუმენტს. ერთადი საკითხები ეს იყო ჟურნალისტების უსაფრთხოების საკითხი, რომელიც ჩვენ ყველას ძალიან გვაწუხებს. საქართველოში პოლიტიკური კრიზისი და ხელისუფლების მხრიდან შეთანხმების დარღვევა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ შეთანხმების ნაწილი არ ვართ. ჩასახად მიუთითეთ იმაზე, რომ სამწუხაროდ ქართულოსებას ახასიათებს შეთანხმების უპატივცემლობა და დარღვევა და ჩვენ ეს ნახეთ ევროკავშირის მედიაციით მიღწეულ შეთანხმების პირობებშიც, მაგრამ აუცილებელია იყოს წნეხი ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან იმისათვის, რომ შეთანხმება, რომელსაც ჰქვია საქართველოს მომავლის საგზაურ უკვე განხორციელდეს სრულად. უნდა საუბარი იმაზე, თუ როგორ სრულდება მათ შორის მიშელის დოკუმენტი, როგორ წარიმართება ზოგადად პოლიტიკური პროცესები, როგორ არჩევნებს ველოდებით. გამოხატეთ, რა თქმა უნდა, მსუხარება იმასთან დაკავშირებით, რაც მოხდა და დავგმეთ, რა თქმა უნდა, ძალადობა, რაც მოხდა 5 ივლისს და დეტალები განმარტეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება და ყოფილიყო ამ ყველაფრის მიზეზი, მათ შორის ძალადობის ვერახკვეთის მიზეზი, და გავაცანეთ დეტალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარიმართება გამოძიების პროცესი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ვიზიტი ხორციელდება და რა თქმა უნდა საუბრობთ იმ დადებით შედეგებზე, რომელიც ჰქონდა საქართველოს თავმჯდომარეობას, და რა თქმა უნდა იმ პრიორიტეტებზე, რომელიც საქართველოს თავმჯდომარეობის დროს იყო დაყენებული. ასევე ვისაუბრეთ დელეგაციის მუშაობაზე, რომელსაც ახორციელებს ჩვენი დელეგაცია საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში. საუბრეთ დიდწილად რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზე, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციაზე, იმ მნიშვნელობაზე, რაც აქვს იქ მიმდინარე პროცესების დაკვირვებას ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. რა თქმა უნდა, ასევე ვისაუბრეთ და ძალიან კარგი დისკუსია გქონდა საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, დემოკრატიულ რეფორმებზე. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი საქართველოში ორდღიანი ოფიციალური ვიზიტით იმყოფება, მას შეხვედრები მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ხვალაც აქვს დაგეგმილი. უკანონო სამეწარმეო საქმიანობა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ფსიქოტროპული მედიკამენტებით უკანონოდ ვაჭრობის ფაქტები გამოავლინა. ქვეყნის მასშტაბით კანონდარღვევა 30-მდე აფთიაქში აღრიცხული, სწორედ ახლა ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში ამ აფთიაქების მფლობელთა და ფარმაცევტთა გამოკითხვა მიმდინარეობს. დიტო ყირიმლიშვილისაგან გავიგებთ უფრო მეტს. დიახ, აფთიაქის მფლობელების ნაწილი და ფარმაცევტები მოდულის შენობაში ამდრომდე იმყოფებიან, თუმცა ნაწილმა უკვე უპასუხა გამოძიების კითხვებზე დატოვა საგამოძიებო უწყება. მათ მედიასთან კომენტარი არ გააკეთეს. განმარტება გააკეთა მხოლოდ ადვოკატმა და დაადასტურა, რომ ფარმაცევტებმა უპასუხეს გამოძიების იმ კითხვებს, რომელიც ძირითადად ეხებოდა სააფთიაქო სამეწარმეო საქმიანობას, ფსიქოტროპული მედიკამენტების გაყიდვის წესებს და ლიცენზიას.
გამოკითხვაზე მყავდა ფარმაცევტი და გამოძიებისთვის საინტერესო კითხვებზე გასაპასუხე. კითხვები შეეხებოდა ფსიქოტროპული წამლების, ფსიქოტროპული ნივთიერებების გაყიდვის ნებართვას. ამ ეტაპზე ერთ ადამიანთან ვიყავი, გამოკითხვას ვესწრებოდი, რომელიც მოწმის სახით იქნა გამოკითხული და ხოლმე გვის საქმეში ჩავერთვები ვნახოთ. არ არის გამორიცხული, რომ კიდევ ჩავერთო ვინმეს გამოკითხვაში. ქვეყნის მასშტაბით მთელი დღის განმავლობაში 27 აქტიაში მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები გამომძიებლების და სამართალდამცველების მიერ. ამოღებულია დაახლოებით 1000-მდე დასახელების ფსიქოტროპული მედიკამენტები. საქმეში ასევე მოიპოვება ფარული ვიდეო ჩანაწერი, სადაც ყოველგვარი მაიდენტიფიცირებელი მოწმობისა და ნებართვის ლიცენზიის გარეშე ყიდიან ფარმაცევტები ფსიქოტროპულ მედიკამენტებს. აქცალი დიაზეპამი მომ, ორი ბაკლო და ერთი გაბაღა. აჰა, ამაზე წაშლილია, ხო? მაგას ახლა ხმაში. აჰა, ხო. ორი გაბა გამამია და ერთი ბაკალოსა. ჰელო. შესაბამისად მოქმედებს. ჩხრეკა დანარჩენს გეთვით შესაბამისი სამსახური გააკეთებს განცხადებას. 2021 წლის 30 ივნისიდან 2021 წლის 23 ივლისის ჩათვლით მოსამართლის განჩინების ფარგლებში 34 პირისაგან ჯამში 96-ჯერ განხორციელდა საკონტროლო შესყიდვა, რა დროსაც ყოველგვარი რეცეპტისა და პიროვნების დამდგენი მაიდენტიფიცირებელი მონაცემების გარეშე ფარმაცევტებმა უკანონოდ გაასახეს ფსიქოტროპული მედიკამენტები და ამასთან არ მოახდინეს სალაროს აპარატის ქვითრის გაფორმება. საკონტროლო შესყიდვის ფარგლებში შეძენილია ისეთი ფსიქოტროპული მედიკამენტები, როგორებიცაა ბაკლოსანი, გაბაგამა, გაბაპენტინი, დიაზეპამი, ქსანაქსი და სხვა. სამედიცინო ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტო სისტემატურად ახორციელებს პირველ ჯგუფს მიკუთვნებული, ანუ ფსიქოტროპული მედიკამენტების უკანონო რეალიზაციის შემთხვევებს. მინდა გითხრათ, რომ 2021 წლის განმავლობაში 62 უკანონო ფარმაცევტული საქმიანობის მსგავსი შემთხვევა იქნა გამოვლენილი, რომლის შედეგად სადღაც 26000-ზე მეტი პირველ ჯგუფს მიკუთვნებული ფარმაცევტული პროდუქცია ამოღებული იქნა უკანონო ბრუნვიდან. შეგახსენებთ, რომ გამოძიება უკანონო სამეწარმეო საქმიანობისა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე მიმდინარეობს, თუმცა ამდრომდე უცნობია კონკრეტულად რამდენი პირის მიმართ დაიწყება გამოძიება. მადლობა, ეს დიტო ყირიმლიშვილი იყო. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური ტელეკომპანია მთავარი არხის დამფუძნებლისა და გენერალური დირექტორის მიერ გავრცელებულ განცხადებას საზოგადოების მიზან მიმართულ დეზინფორმაციას უწოდებს. უწყების განცხადებაში აღნიშნულია, რომ საგადასახადო კონტროლის ღონისძიება ხორციელდება იმ სარეკლამო სააგენტოსთან მიმართებით, რომელიც სხვა მეწარმე სუბიექტებთან ერთად მომსახურებას უწევს ამ ტელეკომპანიას და არ ეხება უშუალოდ მთავარ არხს. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური ეხმაურება ტელეკომპანიამ მთავარი არხის დამფუძნებლისა და გენერალური დირექტორის მიერ გავრცელებულ განცხადებას და განმარტავს, რომ შემოსავლების სამსახურში მუდმივად ხორციელდება გადამხდელთა გეგმიური საგადასახადო შემოწმება, რომელიც ეფუძნება საგადასახადო კონტროლის ღონისძიებებისთვის გადამხდელთა შერჩევას ავტომატიზებული ელექტრონული სისტემის მეშვეობით. სისტემაში ინტეგრირებული რისკების შეფასების ინდიკატორებზე დაყრდნობით საგადასახადო კონტროლის ღონისძიება ყოველწლიურად ხორციელდება შოლოთ 8000-ზე მეტ გადამხდელთან მიმართებით. აღნიშნული მიდგომით მიმდინარე წლის ივლისის თვეში შერჩეულ იქნა დამატებით 500-მდე გადამხდელი, მათ შორის ტელეკომპანია მთავარი არხის მიერ გაჟღერებული სარეკლამო სააგენტო, რომელიც სხვა მეწარმე სუბიექტებთან ერთად მომსახურებას უწევს ამ ტელეკომპანიას. შესაბამისად, გაცხადებული საგადასახადო კონტროლის ღონისძიება არ ეხება უშუალოდ სამაუწყებლო კომპანიას. აქვე აღნიშნავთ, რომ ავტომატიზებულ ელექტრონულ სისტემაში მოხვდნენ სხვა სარეკლამო კომპანიებიც. აღნიშნული ღონისძიება წარმოადგენს შემოსავლების სამსახურის სტანდარტულ პროცედურას, რაც ითვალისწინებს გადამხდელის რისკების კამერალურ შესწავლას და შესაბამისი რისკების გაქარწყლების შემთხვევაში მიმდინარე კონტროლის პროცედურის დასრულებას. დამატებით განმარტავთ, რომ კამერალური საგადასახადო შემოწმება ითვალისწინებს გადამხდელთან მხოლოდ დისტანციურ კომუნიკაციას და არ გულისხმობს გადამხდელის საქმიანობის ადგილზე რაიმე სახის ხმედების განხორციელებისა და საქმიანობის რაიმე სახის შეზღუდვას. გამომდინარე აქედან, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური ხაზგასმით განმარტავს, რომ ტელეკომპანიამ მთავარი არხის მიერ გავრცელებული განცხადება სამწუხაროდ ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას და მიზნად ისახავს თემის პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანას.
სამეგრელო სვანეთი დააჭარა დასავლეთ საქართველოს სტიქიის შედეგებს ებრძვის ძლიერ მეწმიმ ამ რეგიონებში საცხოვრებელი სახლები დატბორა პრობლემები შეიქმნა მაგისტრალებზე დაზიანდა ელექტროგადამცემი ხაზები შესაბამისი სამსახურები საგანგებო რეჟიმში მუშაობენ ასე გამოიყურება ბათუმი რამდენიმე საათიანი ძლიერი წვიმის შემდეგ ათობით დატბორილი სახლი და კომერციული ფართები შეფერხებები გზებზე სტიქიამ საყოფაცხოვრებო ნივთებიც დააზიანა წყალი შევიდა ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს მიწისქვეშა სართულზეც უხვინალეთის შედეგად მეწყერი ჩამოწვა გონიო კვარიათის გზაზე სხვაში გამსვლელი არხები უკვე გაიწმინდა სპეციალური ტექნიკით ამოიტუმბა დატბორილი ქუჩები ხედავთ რა ამბავია, აი იქნა დაწებული, ბოლომდე ჩასწავდი, თუნდაც და ეს საქმეა. ეს ადგილი მითუმეტეს ესეთი არის, ხა? თუ სლაბერიძე არ გაკეთდა და აზრი არ აქვს. ყოველწლის დროს ამ დღეში ვარ ხალხო. არა და არ მოწესრიგდა ჩვენი უბანი. რამოდენიმე მიმართულებით გვაქვს ყველი ინფრასტრუქტურული სამუშაოები, მათ შორის სლაბერიძის ქუჩის სამუშაოები დაიწყეთ, სადაც ამავდროულად შედის სანიაღლო სისტემების კეთილმოწყობა და წყალინების სისტემები. აქედან გამომდინარე, ყველა ის პრობლემა, რომელიც შესაძლებელია არის რომ გაუმართავი ინფრასტრუქტურის გამო იყოს ამათი ლოკაციაზე წლის ბოლომდე აღმოიფხრება რთული ვითარებაა ქვემო სვანეთში ლენტეხში ადიდებულმა მდინარე მგზები და ხიდები წაიღო რამდენიმე სოფელი გაწყვეტილი 500-მდე ოჯახ წყალი და ელექტროენერგია არ მიეწოდება საგანგებო რეჟიმში მუშაობენ შესაბამისი სამსახურები ადიდებულმა მდინარე ჩორშურმა წაიღო სოფელი თვითა მისასვლელი გზა და სოფელ დურაშთან მისასვლელი ხიდი ასევე წაღებულია ქუთაისი ლენტეხი მესტის დამაკავშირებელი გზის 98 კილომეტრზე დაახლოებით 100 მეტრის სიგრძის გზა ამ ეტაპისთვის უკვე მიმდინარეობს ტექნიკის მობილიზება დაწყებულია სარეაბილიტაციო სამუშაოები 4 თემის დაახლოებით 20-მდე სოფელი არის გარესამყაროს 25 ამ ეტაპისთვის წყალდიდობა იყო ზუგდიდში თბილისის ქუჩაზე საცხოვრებელი სახლების ეზოები დაიტბორა უხმანალეკმა პრობლემები შექმნა ხობისა და მესტიის მუნიციპალიტეტებში სტიქიამ ზემოსვანეთის სოფლები გზებისა და ხიდების გარეშე დატოვა ზარალის დათვლის შემდგომ მოხდება ზარალის ანაზღაურება მერიის შესაბამისი უწყობების მიერ. აღმაშენებლის ქუჩიდან 6 კილომეტრიანი ზოლის სამუშაოები დაიწყება მიმდინარე წლის ბოლოს და სრულად მოხდება როგორც ასფალტის საფარის შეცვლა, ასევე სანიაღროების აღდგენა და მისასვლელების მოწყობა. სტიქიამ დასავლეთ საქართველოს რიგი მუნიციპალიტეტები მოიცვა და იმეწყრა მესტია უშგულის გზაც. წაქცეულია მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ბოძები, დაზიანებულია ელექტროსადენები. უშგული ამ დრომდე მთლიანად მოწყვეტილია გარესამყაროს. საგზაო დეპარტამენტის სპეციალური ტექნიკა გაწმენდით და აღდგენით სამუშაოს ასრულებს. საქართველოს მრავალფეროვანი ბუნების მსოფლიო აღიარება ქვეყნის 4 დაცულ ტერიტორიას იუნესკოს ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ცნობადობის გაზრდასთან ერთად განვითარდება ეკოტურიზმის, რაც აუცილებელია ვიზიტორების მოზიდვისთვის. ეს მოვლენა მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ასევე მთელი რეგიონისთვის. უნიკალური და საოცარი ასე აფასებენ მტირალას ეროვნულ პარკს დამთვალიერებლები გამორჩეული და მრავალფეროვანი ბუნებისა და მდიდარი ცხოველთა სამყაროს გამო ამ ტერიტორიებს იუნესკოს ბუნებრივი მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა უნიკალური ფლორისა და ფაუნის გამო მსოფლიო აღიარება მოიპოვა კოლხეთის ეროვნულმა პარკმაც ამას გარდა მსოფლიო მემკვიდრეობის უბნად ნომინირებულია კინტრიშისა და ქობულეთის დაცული ტერიტორიები სურს მადლობა გადაუხადო საქართველოს ამ უმნიშვნელოვანესი მოვალეობის შესრულებისთვის მსოფლიოს ბუნებრივი მემკვიდრეობის დაცვისთვის საქართველოს 4 დაცული ტერიტორიის იუნესკოს ნომინაციაზე წარდგენა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივა იყო 2019 წელს აღნიშნული პარკები იუნესკოს შეფასებულთა მისიის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს სწორედ ექსპერტების დადებითი შეფასების შედეგია რომ საქართველოს დაცულმა ტერიტორიებმა უნიკალური კოლხური ტყეები და ჭარბტენიანი ტერიტორიების სტატუსი მოიპოვა ადგილობრივებსა და მთელ საქართველოს მსოფლიო აღიარება კოლხეთის ეროვნული პარკიდან მიულოცა სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის მინისტრმა კოლხური ტყეები და ჭარბტენიანი ტერიტორიები არის მნიშვნელოვანი არამხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ამას რა თქმა უნდა ჭირდებოდა დასაბუთება და სამინისტრო ოფიციალურად ამ ნომინაციაზე 2019 წლიდან მუშაობდა. საქართველოს დაცული ტერიტორიების აღიარება იუნესკოს მიერ პირდაპირ კავშირშია ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებასთან, რადგან საქართველო კიდევ ერთხელ მოინიშნა მსოფლიო რუკაზე როგორც უნიკალური ტრადიციების, ისტორიის და ბუნების მქონე ქვეყანა. როდესაც ჩვენი ქვეყანა ისევე როგორც სოფლიო ებრძვის პანდემიას და ტურიზმი განიცდის ყველაზე მეტ დარტყმას, აი სწორედ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებით შეუქმნათ მომავალი ჩვენ ტურიზმს, შეუქმნათ გარანტია ძალიან სწრაფი აღდგენის.
ეს არის პირველი შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, როდესაც ქვეყნის დაცულ ტერიტორიებს UNESCO-ს მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭა. მსოფლიო აღიარებას სოციალური ქსელით გამოეხმაურდნენ ქვეყნის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე და მინისტრთა კაბინეტის წევრები. Მსოფლიო მასშტაბით UNESCO-ს ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი მინიჭებული აქვს სულ რაღაც 213 უბანს, მათ შორის ამაზონის ტყეს, გრანდ კანიონის ევროპულ პარკს, მთა ეტნას, შვეიცარიის ალპებს და ბაიკალის ტბას. მსოფლიო მემკვიდრეობის უბნად ნომინირება უმნიშვნელოვანესია არამხოლოდ ქვეყნის, არამედ მთელი რეგიონისთვის. ეს ყველა საიახლეს გაიცნობთ ვებ-გვერდზე იმედი ნიუს წერტილში. ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო იმედის ეთერში FM 105.9 ზინგის სპორტის საიახლეებიდან. ხანდახან